ეუთოს საქართველოში სადამკვირვებლო მისიის დაბრუნებას მოითხოვს. ამ განცხადებით დღეს ბათუმში ეუთოს ასამბლეის სხდომაზე საპარლამენტო ასამბლეის თავმჯდომარე პეტროს ეფთიმიუსი გამოვიდა. კონფერენციის მონაწილეები ეუთოს რეგიონში ეკონომიკური თანამშრომლობის, მდგრადობისა და სტაბილურობის ხელშეწყობის საკითხებს განიხილავდნენ. კონფერენცია სამი დღე გაგრძელდება და მას 40-მდე ქვეყნის 200-ზე მეტი დელეგატი ესწრება. ეუთოს ასამბლეის პირველი სამუშაო დღე ბათუმში. ეუთოს მისია საქართველოში უნდა აღდგეს. ეს განცხადება ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტმა ბათუმში გააკეთა. პეტროს ეფთიმიუმ დავით ბაქრაძესთან გამართულ ერთობლივ პრესკონფერენციაზე კონფლიქტების მშვიდობიანი გზით მოგვარებაზე თისაუბრა. ჩვენი მთავარი ბერკეტი იმისთვის, რომ მივახციოთ შედეგს და შევიმუშაოთ კონკრეტული გეგმა ეკონომიკური კრიზისის დასაძლევად, არის ის, რომ ასამბლეის ფორმატში ვუსმენთ ექსპერტებს, ვიღებთ ინფორმაციას და შემდეგ უკვე შეჯამების საფუძველზე მთავრობებს წარუდგენს ჩვენს რეკომენდაციებს. ეკონომიკური სტაბილურობა და უსაფრთხოება იყო დღესვე განხილვის თემა ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის პირველ სამუშაო სესიაზე, რომელსაც ბათუმი შერატონში 40-მდე ქვეყნის 200 დელეგატი ესწრებოდა. ფორუმის პირველი დღე საქართველოს პრეზიდენტმა გახსნა. ჩვენ მოვახდინეთ მენტალური რევოლუცია, დავაბრუნეთ ნდობა პოლიციისადმი და გვაქვს კორუფციის დაბალი დონე. ეს მოახერხეთ რუსული ოკუპაციის პირობებში. მედვედევი ხშირად ამბობს, რომ ეზიზღება სააკაშვილი, მაგრამ უნდა განახორციელოს ქართული წარმატებული რეფორმები. დიდი მადლობა იმისთვის, რომ გადაწყვიტეთ ასამბლეის სხდომა ჩაგეტარებინათ საქართველოში. ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის პირველი სამუშაო დღე დადებითად შეაფასეს როგორც ქართული, ასევე მოწვეული დელეგაციის წევრებმაც. თავი გამოვიდა ჩვენი მხრიდან არის სწორედ ის, რომ იმისათვის რათა მოხდეს ოკუპირებულ ტერიტორიებთან და ინფორმალური მოსახლეობის ნდობის აღდგენა, ამისათვის აუცილებელი არის კონკრეტული ეკონომიკური პროექტების არსებობა, კონკრეტული ნდობის აღდგენის პროექტების არსებობა და ამ პროცესში მნიშვნელოვანი არის სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციების, მათ შორის ეუთოს სული. ეს არის კარგი შესაძლებლობა, რათა განვიხილოთ ყველა მთავარი პრობლემა ეკონომიკური მიმართულებით. ასამბლეის სხდომაზე შესაძლებელი იქნება მონაწილე ქვეყნებმა გაიზიარონ ძლიერი ეკონომიკის მქონე ქვეყნების გამოცდილება. მნიშვნელოვანია თავისთავად ის თემები, რომელიც განიხილება და ეკონომიკური განვითარება გახლავთ საქართველოს ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი. ჩვენ საუბრობთ ჩვენი ქვეყნის ეკონომიკურ რეფორმებზე, ჩვენი ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებაზე და რა თქმა უნდა, ყოველთვის საინტერესოა ამ თვალსაზრისით ჩვენი პარტნიორი სახელმწიფოების გამოცდილების გაზიარება. ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის ეკონომიკურ სესიას ბათუმი კიდევ ორ დღეს უმასპინძლებს. ხვალ უკვე სესიის მეორე დღეს განხილვის მთავარი თემა ენერგორესურსების უსაფრთხოება იქნება და საპარლამენტო ასამბლეის დელეგატების წინაშე სიტყვით ენერგეტიკის მინისტრი ალექსანდრე ხეთაგური წარდგება ხვალვე იგეგმება ვიცე-პრემიერ გიორგი ბარამიძის სიტყვით გამოსვლაც.